Ora, mas estou a lucrar, lucrar, não! Não, não, vá para ti, vá para ti, vá para ti, anda, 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 Hello, să stau anda, eu. Mă, că le ți-a stau eu, ăt, da mă lovană și tăi, imediat mă dar, da mă lovană, gamă cu eu, imediat Ikitarian, Gio, Irakli და Temura, ბებიები არიან იქ. ხო, და სასტავი მოკლედ არის ჩვენი ოთახები იქნება, ჩვენი კომპიუტერები და აი მე იმედია თემური ბარათ მოგეწონათ და სახლი იმედია გაიჭირა, და ბიჭო. ლაიქებს. აი მე თემური, ოი, შენ რა ადგილი გაუჩნდი, ბიჭო, ეს რა ქონდა იმალო? აუ, ლალა, ეხლა წავედით. დანდობა არ იყოს. არა, იქნება. წავედით. წავიდა. ოპა, ოპა, ოპა. წამო ჯერის უნდა ხო ხოლმე. გამოვიდნენ, გამოვიდნენ, გამოვიდნენ. რაღაც სასტარტო გარეთ ივენა ჩვენი ლოგოები ჩვენი სახელობის მეპი არის მოიცმა ის რა და ლოგოები ბიჭო მე ვარ ელა კადე რაღაც აზი არა ტაკეტი ტაკეტი დაიჩეკი დაიჩეკი წამი ტაკეტი რა და გინახავი ოი მე ხო შედი ოი ამივაგენია მაგრამ თუ აკეთე გეთმები აკეთე გეთმები აი მე რა გამხარა ძუძები გაქვს ოპა ნახეთ სასტავი გიოს მაგიდა ლოგო მე ჩემი ვერ ვიპოვე, მე ჯერ დამალული ვარ, მინა ხმას არ ვიღებ. ოპა, და ეს ჩემი მაგიდა. ეს თემურას, თემურას მაგიდა. ოი, მე სათო არ. ჰა. და რა ზეს ეხლა გამოგებინე? ორღოთო. და ლა მიპასოხე. ოკე, და როგორ უნდა წავიდე, ლოლ. და ლა რამდენი წაწოლე. აა, ჩე რა. ოი, მე. თემო, შენ ოთახში ხახში გავეძრე. აუ, რა. ბიჭო, ბიჭო. ოი, საჩე ხო, დიდეჭო. ო, სათო. ხო. ეს ვინარი? და გამიში, გამიში, გამიში. რა დაირა? დაბხვა, ერა დავჩი, თუ გამოვა. მოიცადე ირაკლი, მოიცადე. გაგიშვებ ერთი წუთი. ვაი, მე აქედა როგორ გავიდე? ოპა! დამკალა. აი ძმოკალი, ერთო ჩემ. ეხა მარტო მე დავჩილო. სად, სად არის, სად, სად? თემურა ნახე. არ ვიცი. ბიჭო, მაგარი. მაგარი ტელეპორტებითი. ხა თემო. მოიცა რომელ სახშია? მე დაბა ჩემ ოთახში შედიე. ძალიან მაგარი ტელეპორტია თემურა, ბიჭო. ოღა იზაკლასო და. მე როგორ გიჭარი? ხوار მე. ელეგანტურად გიჭარი, ბიჭო. ძალიან. თემოს ოთახი. ვერ გნახავენ, შანსი ნულია იმენა, ბრო. ვამ ეს იმენა. ტანკი. მე თემო. ტანკი სულაში იქნება შემოწმული. ნაკის. აუ. დანა გაუშვი. ვიღაც ოთახები ნახე. ო, ოლალა, თემო, კიდკა უჭერია თუ ბიჭო. აი, რამე მინიშება მოგოცი წუთნახევარია დარჩენილი. ეგ დანაკერა სპიცი უფრო. სახე ბანერს ხედავ, ჩემ იმას აქვია. ბანერს, ბანერს. ვის თამამს? გიორგი, ჩემი ბანერი. აა, ესე იგი კრიშაში იქნება, ე. ტიტანიკსაც ხედავ მე. მე დამთაგრეს სასწაულია შენ. შემდეგში იქნება ლალას ბანერი. აგი, დაინახა. გადაინახავ ეს ახიც. ვუი ცაკ. ის ეს ცაკ. ოპა. სატარი. ოპა. ფიჭო რა. შანსი აქვს ნოლი ძმა. სატარის? ვაი, შორცნეგერიო? სავარჯიშო რაღაცები რო არის მანდარის. რაო. აა, იმან მართლა დაიჯერა ბიჭო. დავაი, კრეატინები გადავირტყათ და ფუტები დავჭირო. ლალა არ დაიდო. არქნა ბიჭო. ბიჭო, ეს რა ტელეპორტებია, ჩემ მოიცა კაცი მანახი. ის დაიკარგა ბიჭო. დაიკარგა. აი, გაიგე. ხო. სად იყო? ოი, ეს. რატო გამოხდა? საღურს ასწავლე. აი, ძალიან გაჩერდა რა. ოი, მე რა ხლა ძუძველი გაკმან. აუ, რა როშ ხარ შენ? ისა თემო. გუთ ბუთ და გაფიქში ვერ წამი. ლალა, 1-0. რა როშ? შენც ეგეთი როშ ხარ, ხოლმე. მომბია ხარ ბიჭო. კაროჩე, ახლა ვიმალე ვითარ. ბიჭო, არ გაკეთე ხო? ბაზარი. ჩემი ოთახია, სადღაც ბიჭო, ჩემი ოთახი სადარიო. 2018 HP რატომ აქვს? 19 რატო არა მაქვს? ეი, ეგ არის მინუსი მაპი. იო. არა, ღმერთო. იო, მე დავიწუნე. გამოვშ, გამოვშ. გამოგვიშვი. ჩემი ოთახია მაგ. აუ, ის გამოგორი როგორ. აი მე რა თუდად გეძებარ დამალული პროსტა. ნახე შენი ოთახი? არ ვინახია. ყველა ნახე თქვენი ოთახები? არა, ჩემი ოთახი სად არის? აუ, ირაკლის და თემოსი ნახე. თოჯი, ოთახი დაგვავიწყდა კაც. თოჯი, გიო, ნაის გრიფი. აი ჩემი ოთახი სასტავი, ნახე. ამი, ბიმპა. გავედით. გიო, ჩემი შეძებო არის სადმე? კი, კი, მოძებნე. ოპა, ოპა. შაბათები სად? მიპოვე ალბათ ის, ვარე. სად ახარ, სად? აი მე სად დაბოდიალობს ის? ოპა, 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 ვიღაცა დავინახე. კარჩი, შევიდა. გაბაგული?
მაღლა უნდა იყოს ვიღა. აი მე ესფთა როგორ ძალიან ძლიერ ატრიალებს, ეგ ხარი ძალიან ძლიერავს. რაცა დაუწმეთ რა. უაი მე რა ტელეპორტებია, ბიჭო, ვინ გამიწდება ეს? ბიჭო, ვიღაცას მიყვები უკან. მე ვარ. ბიჭო, ვარგია რომ. ამ ვენტილატორს დაუწიეთ ცოტა რა. ვაი მე. სად არის ბიჭო ტელეპორტებიო? გაიგე. ეი, სადა ვარ ბიჭო? ხო, ვიღაც გარეთ გავიდა, ე. ირა, ხედავ მგონი. ვაი მე, სად გავედი ბიჭო? გარეთ გავედი. ო. ვაი მე. ვაი მე, ვიღაც შემოვიდა კარებში. გიო, სად ხარ? ვენტილატორი ვიწოვე. ვაი მე, ზემოთ ამოდის, ვენტილატორს დაუწიეთ ბიჭო. ირაკლი, ჭითუჯი, გიორგი. ვაი მე, როგორ უბრალოდ გავაგრძელებ. ის ვინ არის? გავჩივდები ახლა, გავჩივდები, დაუწიე. ვაი მე. ვინ არის? ვაი მე, კარები მიიჯახუნა. ვიღაც ძუძუებიერი ხალხი გადმოხდა ზემოდან, ვერთი ჩემო. ვინ არის ეს? ირაკლია, ირაკლია, ირაკლია. ვაი მე, ჩუჩი მომდის. ერთხში ხარ ყველა? ვაი მე, მიზდევს ვიღაც დაცო. მომეხმარე. დახარ. ვაი მე. გურგ. ბებია, გამოგიჩდა რაღაც. კაი, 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 იქ იქ ახალბიდა, მოიც, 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 ეხა გასაგებია. აი, წინახე, ის ის თანოსი დროზე 2 წუთი დარჩა. ვაიმე, თანოსი. კაცი მყავს. ვაიმე, დაეჯახნე. კაცი მყავს, რას ქვია, ბიჭო? აი, მეშენ მორსახი გადადენ მიღაცაზეებელი, 2 კაცი ხეთხებდა და ვაიმე. 2 წუთი დარჩა. დაეჯახრენ, იქით სახში, ე? სიო, სიო, ეგა მე აქვიქნები. აი, ე, ოლალა. 2 თანოსი იქით სახში დაეჯახა ერთმანეთს. აი ქავარე, აი. აი მე ვიღაცა კარებზე დახტუნა. აი მე დავანერი ბიჭო. აი მოდია ბიჭო, დაიბალე. აი დანასვენო, დანასვენო. შემოვიდრე. აი, აი. ხილათ არ გამოჩდეთო. ირაკლი, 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 გამოვიდრე, გამოვიდრე. გამოჩდი თქვენ უკვე. გამოვიდრე. ოი, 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 მოიცო. მაღლავიდა, მაღლავიდა. გამოვიდრე ბიჭო. ოლალა. ეს ვინა? თემურას ოთახი ნახეთ? ჩემი ოთახი ვერ მიყვარდა. ოთახი ეს ვერ ვიპოვე, იმენა დავიმალე ეგრევე, ეს ხო დივინა შემოვაჭე. არა, ჩემ ამავიდრე, ჩემ. ბიჭო, უნიტაზის ქვეშ ვიმალები, მალე მოდით სანამ ჩამდეცი. ორღო. გავიდე, გარეთ გავიდე, აი, ბალკონზე გავიდე, ბალკონზე გავიდე. სად არია ბიჭო? დაბლა ჩახტა, დაბლა ჩახტა, დაბლა ჩახტა, აი, დაბლა. აი, თანასო, აი, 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 მოდი. ვა, რაღაცა ტელეპორტი იყო ერთ-ერთმა თანოზმა. აა, ამავიდა. თანოზია თუ თაზო? შედი. თანოსი შმანოსი რაღაც. აუ, რა ცუდი მოთავაშეები არის. კარგი, ეხა კარების უარ გააკეთე. ვერავი ვერ იყო ეს. არ გინდა ეს კარები არ გააკეთე. ვაი მე, ეხა ვიღაცას დავჩეხე. მე წეღა შვარცნეგერი არ მეთქვა, მაგასაც ვერ იზავდნენ მომენტ. ვერა, ბიჭო, 9 ჯერ გადამიარეს. ერთი მინიშნება უკვე აქვს უნიტაზი ჩემგან. 9 ჯერ გადამიარეს. მეც მაქიდან გავაკეთე. კარები, აქ კარებში ერთმანეთს დაეჯახნენ, აქ კაციო და ერთმანეთს დაეჯახნენ. გნახავთ ყოველას ბოლოს. 28 28 27 წამი გაქვს დარჩენილი. რა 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 რა. სამი კაცი როგორ მოკაცო? ხო არ განდაყოფილა. ა გარეთ ის ზემოთა გადახტა. ოპო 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 ის ვიდარ. ვაიმე, არა. ვაიმე, გარეთ სახსარტყავი კონდა. დაიხია. ბუდი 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 ბუდი. გამოდი თემა. ვინ არის ე? თემო იციაო იმანზე. ეს ბიბია ვინ არის? ნახე ბიჭო, ჩემზე ძალიან, მაგრამ როგორ გაფის? არხლა ხალე. ოპა, ოპა მეორეც. მაგრამ საფცხარო წავაგე. არგი სოტყოფილო ბიჭო. ვაი მე. ხე პროსტა. არა, სოტყოფილო. ჩადი, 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 ჩადი. ირაკლი, რა ბალაკი. ირაკლი, გიორგის გახედე. აქ შევდეთ. დემო, მაინც დავაქანავ ერთად. დემო, ვანიო, დემო. აუ, იმე. ირა, ხო იცი Tiger Tusi მიწერ თუ გატაკე ერთი. ირაკლი. ბიჭო, დანას რომ უსვე გიორგი. თორემ შეკრჭავამით, კარამბიტიც. ეს ვისი ოთახია. შო, გამოვიდე, გამოვიდე, გამოვიდე. გიორგიოს. ნახე, სად შემოვიდა ბიჭო უკვე მას. ირაკლი, კარები გააღო. მოდი, მოდი. ირო. ოპა. კიდე გამოგყვასო. მიდი, აბა. გამომკრეჭე რა. ე, ნუ გვისვა ირა. კია გიო. აჰა, ესე იგი გასაგებია. თემო, შენ არა. ტელეფონი და მაგინჯი ხაზე. მაგა მომკრეჭე, აბა თემო. ოი მე. ონა, და. ირა, არ გაგე პაროს ჩემი კარგი. თორე დავიხჭობი თაკ მეტი არც ასასუნთქი. ზათქა ფეგეთში. ოი მე, თემურა რა კაცი. აა
გიორგი დაგწოვა. ვაი მე რა ხალხს უძებ ეგ ვარტო ჩემო. აქ ტელეპორტერა გავიდე. ვინ მოიფიქრა ეს პერსონაჟი ან საიდან არის? What the fuck? აუ იმენა. იმენა ნათლასა გავს. ბუტკის გავხიტე. ლოლ. ამ პურის. ვაიც ახლა ნისი ის პურცლები დააძრას. აუ მირატრა დაგიმალებოდა. ბუტკის შეკნება ნისი ის პურცლები. აბა მოიცავ ჩავიხედა. ჭაყავით. ბიჭო, ამ სახში არ არის ამ. ბიჭო, ირაკლი შეხედე ხელზე ხელთათმანი რა ცუდი მანიკურივით უსვია ი. როგორ გამოდივართ რა. თვალებს გაფიცებ რა თემო რა. ანუ რა სიფათები ხართ ჩემი. ოპა. ოპა, ოპა, ოპა. წერილი გამიგზავნეს რომ მოდიანო აი. ვიცი, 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 გაბაგულები არიან ლო. ვაიმე გაბაგულები არიან. არა, ერთო ეს შეჭო. ნუ ვიცი. არა, რა თქვი ხლა რა გაბაგულებია. რასაკეთებს ეს პიკი? უნიტაზი ჩამდრია. უნიტაზში კარგი გასაგები. თემური საერთოდ არ ჩამოტანილი აი თქვი ხოლმე. იო, რახელა, რახელა გორდო. არა, იტალიურია, იტალიანო, პერო, ტერო, მაკარონე, ჩონტო, პრონტო, პრონტო. პრონტო დედაუტირა მან იმენა კაფეს ვლად. ახალი გაკეთებული მაქვს რემონტი, რომ შემოვარდი აქ აი მასავი. ე, ჩავიდა წყალი მეზობელთან. ნელა, ნელა. გასხა ბიჭო იმენა. მეტალოპლასმასის ტრუბები მაგრია იმა. ნუ იმავშები. ირაკლი შარაპ მენ. თემო მაღლა გაზი ვარ ვიცოდე. ვიცი რომ მაღლა ვაზი ხავ ამ დანას მაიც ნუს მე. მაღლა გაზი ვარ თემო. თემო. აქ არის. თემო. აა გამოიცა. მაინც დავიდი ბიჭო. მოიცა მოიცა. ეხლა ყველანი ამოუკლათ ერთად. ერთ გამოცანას გისმევ თემური მოიხედე ჩემს კი. მაიცა მოიცა მოიცა მეგონი დაწეს სადაც ვარ ბიჭო. გაჩუმდით ერთი წამი. ჰა? თემო. დაწეს სადაც სადაც ვარ. არა არა დაწეს სადაც. თემო. შო გვიპოვე საგე. ორკლდე შო ცხენი მოიხედე თქვენი თემო რა. რა ირაკლი? ორკლდე შო ცხენი მოიხედე ბიჭო. ეს ბიჭო აქ იყავი? ვაიმე რა თქვა თემო გაიგე? რა ვერ გავიგე რა ვერაფერი. ორკლდე შუა მოცხენი მოდის ჯეხვენითაო და რა არის? თანოსი თაზო, ჰა? თანოსი თაზო. ვაიმე. ვაიმე. ესე რა, რა ვარ. ეგ კონი მიოგენი რაღაცას. ესე საიდანო, ბიჭო, გადადი. გამოვიდა ბიჭო. გამოვიდა გადადი. აკარიან ბიჭო. საიდან შეყარდეს ორი ასეთი და დრო ბიჭო. აუ დრო მაგის. აი ეს დრო რა დრო ხარია სათხაც ვაიმე როგორიც ამ ეი მენა გაჭრა არა საიდან მოიყოლიცის ხომე რა ამ თანოსმა ბიჭო ამიყვანე დამტოვე ნახე წამოდი ლალა აი ჩემი სურათი არა ერთ ვაიმე თანოსი მაგარი სკეიტბორდია აი ვაი მე იქ როგორ ავიდა ბიჭო სათხარდ. ლალა, უნდა მოსიყო თუ მომკლალა. ორი კაცი დაძდეს ერთ. ლალა, უნდა მოსიყო. ჩამოვარ, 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 ადგენ სახით ჩაუხტა იმენა. ლულ. რანუ ბივაკი ჩავარდი. ლალა, უნდა მოსო, ლალა. რა საყოლად წევ ხარ? ლალა, რატო გამიქე? ლალა, უნდა მოსო, ლალა, რატო? რატო ეს ნახე? არა, არა, შო, შო. რა სიმპათიურია თემო რა საკეთებად კარგი და აგურახოდი თემო ამიყვანე თემო სადღა არის ბიჭო ხიცა დავიდა კრიშაზე ბიჭო მე ერთ ასომალი ვერ ნახე კრიშაზე ხო აუ ლალა წავიდა ვაიმე თემო რა მაგარ ადგილზია ბიჭო ამას ვაფშე ვერ ნახავ თუ ნამდვილად ბიჭო ამას სადაა ეს კატ კატ ვაიმე არა თემო მოატრიალე ხე შერგაი აი ჩუფ შერგაი თემო ძიჩაი გაი. ნინონი ნანევი. ნინანი ნანი ნანევი. თემო. აგი აგი დაბლა დაბლა. ო ვიცი ვეგონია და გვიცხარი. გოუს გოუს დანავე რა. აი მინიშნებად მიიცემ. მოიცა ერთხელ არა გოუს აბა. მომიცაბიცარ. გუსვეს დანავე. არა მიიცმის. მინიშნება არ მიიცემ. კრიშაზია. აჰა მე კი. კრიშაზო გავიგე გუიცი ხომ არა სამი. მე კი მიიცემ. მინიშნებას მოიცემ. აბა.
თემურ გვარაძის ოთახია. მართლა? ხო. კაი, მაგაზე მეტი მინიშნება რა გამოგცე. კაი, მე მგონი ვიცი სადაც არის მაგის ოთახი. აუ, მაგის ოთახს რა იპოვი სიმდენი ოთახებია. ნო, მე ბევრი ოთახები მაქვს, ბევრი საბსკრაიბერი ხავს და ყველა ოთახი ჩემია. ჰე. იქნებ გასასვლელია, ნახე თემო. რა მხილა რაღაცაა, ბიჭო. თუჯი. იქითაც არის არმე გასასვლელი. ხო. რომელი? აი მარჩნივ. მე მაშინ ჩავარდნის, ხო? თუჯი. ჰა. გიორგი გეიმსი ოთახშია ახლა. რა მაგარად გიწევა თემო, ყველაფერს ხედავ აბსოლუტურად. აუ, ახლა ეძებე საკაცო, სადა იმალები ხომეთ? თუჯი. ჰა. ვაფშე ვერ ნახავთ. ახლა ჯი თუჯი ოთახშია. ა. მეგონ მაგრამ ტროლავ ხო? არა, არა, არა. ყველა ოთახს ხედავ სულაც მარტლა. ყველა ერთფერს გადაგვიტი მინა ყველა ოთახშია. კრიშაზე არის, მარა კრიშაზე. აი, ძლივს მიხვდა ჩემი, აი. რა მიხვედ რა უნდა, გიგიო. ირბინ, ირბინ, თემო, ვერა მოვლი შანსია. ეგ ტელეპორტი. ბიჭო, რაღაც სხვენში არის, ხო? სად არის? სხვენში. აი, დაგინახა ეხლა, გე? ი თემურ გვარდის ოთახში ხედი ახლა. თუ ვინ არის ეს? ერატრა. ოპა, ოპა. ანუ სახლიდან ტელეპორტი თუ გარედან. ეს ვიდა, ბიჭო. ეს ვიდა. კროს გავდო, ბიჭო, ეს. უკარ უკარ და. მუმია იყო ნუ. წავედი ამაბეთო. წავედით ასტავი ახლა ჩვენი. ირა წავედით ჩემ. გამხელა ხელი იყო. ყველა ერთად კიდე. ბიჭო, იმენა რომ ჩავარტყა რაღაცას იმის. აი. კრისტალები გიქოქს. აქ იყო თანაც. ტანჩიც მაქვს ესე. აუ, დანი რა პატარათა გიქოქს, ბიჭო. პატარა აქვს ემოს? პატარა გიქოქს. გაგვიშვით აქიდან. ჩამოკარი ეს ვიდეო. ჩამოკარი ბიჭო. ჩამოკარიო რე შეუბნება. არა რა მეში. ასულო ხუთხა შეიძლება. 2018. დაამბავი. სიცხეს გამიგდება. მე იმენა თრუტანოსი ვარ, იმენა თრუტაზო. იმენა ჩემი მაგარ პონჩი ვარ მე და შენ ბატონი თემური. აუ, სადა მოჭარი ბლეტო არ გაქვს ვე. აუ, ეს მე მგონი ფორტნაიტის იყო დამატებული, ხო? თორცდები. ხო, ხო. ოკეი, იგი ფორტნაიტი. ტანკშიც არის ხა. და თ ვარდებო. ვარდებო. წავიდო. ფათმანია თუ რა. დაურჩი მე აქვს ვარ თემური. ამა ტიპოვით მე და შენ იძახ. აჰა. პროსტა. მე ვერ დავიმალე ماشي კარგი. აუ, არა მაგ. ვაი მე ვიღაც მაიმე ფანჯარა დაამტრია, გავიდა გარ ტრასაზე გარ ტრასაზე გარბის გიჟივით ვაი მე ხანია დაეჯა ვიღაცა დამინახა ე ვაი მე პალეტებს შევიდა სათავსიმებში შევიდა ვიღაცამ შემომჩინა სახში შედი სახში შედი ვიღაცამ შემომჩინა აგინდა სახში შევიდა ზევით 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 მეორე სართულზე არის ვიღაცა აუ რა და ვაი მე მეორე სართულზე გარბის აღარ შეიძლება მეტი მეორე სახში შევიდა ერთი ტრასაზე დაარბის არა. ერთი ტრასაზე დარბის, საერთოდ გაღიზიანდა. თუ ჯირას აკეთე, მანდ გაცივდები. ოი! რა ვახარ მეგო? აი, მე ჩემი. ჩომორდაჩი. გული გამიხედკა, ბიჭო. მე პოსიმენა უჭხვიდე უკან. მე თემას უყურებდი, ბიჭო, და ვერ დავინახე. ოპა, ოპა, ოპა. დავალიო. დაში შემდეგი ვინ არის? სად არის? როგორ არის? მიდი წადი მე გეთხოვსენ ხო? არ არის ბიჭო ასასვლელი. წადი მიდი გარი გადი. ი რა გააკეთე? საქანელა What the fuck? არა, რა გაიქარი ბიჭო, აგე? საღოლ თუჯი. არ გაინ. აი მაგაი. ნუ, ნოი, არ ჩამო. შაიტანა. რა გააკეთე ბიჭო? ბებო, ჩამოდაბლა. ეხლა ხე ორი ერთმა დაიწყებინო. ბებო. არა და მინდა რა. ვიპო, აკუ და ყოფილიყო ბიჭოელი. ბებო. დაუბრუნდი დამიწას ბებო. ვაი, აგე. აგე, აგერა. ბებო, ბებო, ბებო. ბებო, მე მიკაი. გოქრა ბიჭო.
와. 참어. 그거 그 대보스 뮤지. 대보스 뮤지. 대봉. 나오게 나오게 나오게. 오버. 대사 나가. 담당 얘기. 대보이지 봐. 네. 아바 해 저기. 아, 어르라 그랬어. 어. 미디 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 뭐가 바고 있나. 트로트맨티 짬이. 테무리 샤드카시. 왜제 비좀 셔샤스로 스타라우. 쉬디. 나 다음 아이메 참모이 대답라. 트라사세 가르비스. 어떻게 짬. 아르다게 카테 다나라라라. 나이스 나이스 나이스. 가르기야. 가르기야. 몸이요. 다방트로 다방 그래가 카오바스 에스 로 흐뜨이바 진아스타르 개우부네비 저드리가 카오바스 다블레쩌 에스 이치엠 다우체로 쉐인다 나나흐스트 그디야 테마 쉐리 야기다 아 그러고 쉐비데 비죠 람복스 데스 쉐인 진아 라우 이나라 다 윈복스 데스 에르티 술리 아 그러고 그러고 헤라 카치야 와이 왜 골이 챔비 왜 가서 까렙스 왜 잽스 다이몰레 와 이베 와이베 기요 기요르기야 에스에프 기요 뮤직 샷스 이서자기만 담으리 테모 아 라네니 와데비 테모 아야 그렇게 샷스야 에르테르고라우디 타야르치 와 이베 토지 라드르고 비초 기요 나헤 와 이베 오 이스타이네 헤츠사스타 포이니 이슈가 자크르 샷샤오이다 비죠 에크란시에다 에크란시 기어르 셰즈리 팍 아샤스베리 아샤스베리 와 원터파 켈로 블루 이게 미쳐 뭐라고 하는지 뭐 칼리투에라 베르가우 이게 수다도 알지 쇼컬 못 알지 미쳐 이 그걸 가면 치타 우스바 쇼컬 못 칼리투에 막 싸워 미쳐 미쳐 아르 이 수스바 챔탄 가이 치타 다시 설마 가서 몇 개 확 취미 못이야. 기어로 말 잡지 싸워. 스타기나 갔다. 아 이거 이거 진짜. 사골 비추라 다 이게 되는 게. 나도 들어 와리. 무슨 말래 비. 그럼 아멜 때 할 에그 좁다. 빨리 같아 그냥. 쇼. 볼로 와이스. 나이스 나이스 나이스. 나트 와이미 와이미 오크로. 타이미 알아라사. 아 그때 삼말레 비 알아라. 이거 더 위치로 더블 알아 페리야. 아우 씨. 에스테 클라 크덴츠나 이거 들어가서 됐다 말이야. 아. 레비 차리 차스 비죠. 가마기. 아우 라마가리. 오이 차데? 가마기 좀다 가마기지야네. 배쉬나 레비죠. 아우 이흐마 가스다 굴리. 미나리. 셴하르. 미나리스코. 먹으라. 요라 아무 사친. 아야. 아르몽클 라나 글리 카리다 칼리 나마토 코레 비초 라라라 테레포르트 마르토 투지 다르차 투지 아바 메디 갓 모텔레포르트 홉 쉐로이츠 홀 메기 투지 라라 오트 첸 캄페테 모 아우 카르마 이메라 기오라긴도 다 라긴 카페 바바스 가비체 투지 비초 웨르미 포이엔 샤시에라 기오 아르 다이토 아르마스 에크 다케테 Сио. Оставай, хохеда, отхоуге. Базария, да, эхлана. Чем я тахи найс. Давад гихарамули вит. Туджи, дагина хайсо гаахет, дагет. Туджи, маме дагина гэ, туджи не ви. А, тауцвира тема ар, бичо, мехо укве исава ракя. Я кар, ерцам, ерцам. Оджахиани каци вар да ори логин дгас ходу имена чемсо тахши. Учде. Найс. Шентанари, шентанари, шентанари. Чемтан? Шентанари. Кио, кио, мандара, мандара. აი მანდ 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 გიო გვერდზე გვერდზე უკან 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 მაჩნი უკან გიო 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 უკან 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 რას რას საკეთე ოი ვისათო არ მან შენთან არის გიო რაღაცა ოფნახი სათო არ ჰა ხო აკეთე აუ ხო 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 უკან გაიხედი არ გადმოვიდე აკშეთ ხოცა გადად აი ოი რა ჰე გიო ჩა ჩა ბაი ბებოს მიჯდო ბრავი მე რამ ხრადუნები აქ ოი ბებო ბებო ბაი ოკეი Я так это. Я сразу сказал. Я пальца когда так. Либо мог сделать. Вот это что-то, я раз так это, я говорю, хобо. Окара периорари. Ровно сейчас лебе бегу. И на сатхар вердави, вергави гета. Ай. Ой, ой, ой. Не, не, вот газе тужи. Из-за нас. Тембо.
მოდი დავიჭიროთ, დავიჭიროთ, ბიჭო. არ მოკლათემო. მოდი იქ. გაუს, გაუს, გაუს. აყევი. გაქრა ბიჭო. აა, ბაზარია. არ მოკლათაო. დაიჭირე, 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 გაუს, ვიტო, რატო იმაშვები? აღო. სა დაუპადეს და ნახეთ. თავზე დაახლა იმენა ბიჭო. აი ბიჭო. მოკლედ გასტავი მორჩით, ძალიან მაგარი იყო, მე მგონი იხალისეთ და მადლობა ყველას, ვინც დაალაიქებს და გაუზიაროს მეგობრებს. კარგად. მაგარი. ნახვამდე. ჩაო, ჩაო. აი. ჩაო.